პირველ თებერვალს მართლმადიდებელი ეკლესია წმინდა ანტონ მარტყოფელს იხსენებს. იგი ღვთაების მამათა მონასტრის დამაარსებელი და ერთ-ერთი ასურელ მამათაგანია. ანტონ მარტყოფელი საქართველოში ქალაქ ედისიდან მე-6 საუკუნეში ჩამოვიდა, განმარტოებით ცხოვრების გამო მას მარტოდმყოფელი უწოდეს. წმინდანმა საქართველოში სამისიონერო მოგზაურობის დროს მრავალი წარმართი გააქრისტიანა. De ეკლესია აღნიშნავს ანტონ მარტყოფელის ხსენებას, ვინც დრო მე-6 საუკუნის მამები, 13 ასრული მამა შემოგზავნა ჩვენ სამშობლოში და განამტკიცა მართლმადებული ქრისტიანული სარწმუნოება და ასევე ვერ მონაზვნებდა. Და უდიდეს წმინდანად ანტონ მარტყოფელმა ასევე ხატის შემაცხურის ხატი შემოგზავნა, ხელთუქმნელ ხატი შემოგზავნა და იცით რომ აღმოსავლეთ საქართველოში მარტყოფელი სოფელიც აქედან მომდინარეობს, მისი ცხოვრებიდან გამომდინარე და მისი ღვაწლიდან გამომდინარე, რომ მარტყოფელი, მარტონყოფელი და აი საოცარი პიროვნება, რომელიც ვერ მონაზვნობა განამტკიცეს ანტონ მარტყოფელმა და ამავე დროს 13-მა ასრულმა მამამ და ეს ნიშნავს, რომ უფალი ზრუნავს საქართველოს და პერიოდულად აი ესე დიდ პიროვნებებს ღვთის განგებით ეშვება ჩვენს ქვეყანაში, რომ არ გაქრეს ჩვენი ქვეყანა და არ დაკარგოს მართლმადიდებლობა, ჭეშმარიტი სარწმუნოება ქართულმა ერმა. Უფალი ზრუნავს. Აი ანტონ მარტყოფელის ცხოვრებაც არის უფლის ზრუნველობა თითოეული ჩვენგანისადმი და ჩვენ მადლობთ და ყველას შეეციოს განსაკუთრებულად მის მოსახელეს და სრულიად საქართველოს დღევანდელი წმინდანის მადლობა.